გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ საქართველოში განხორციელებული ბავშვებისა და მათი ოჯახების კეთილდღეობის კვლევების მიხედვით ოჯახში ბავშვთა რაოდენობის ზრდასთან ერთად იმატებს სიღარიბის მაჩვენებლებიც. გამომდინარე აქედან მნიშვნელოვანია სახელმწიფო პოლიტიკის არსებობა მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების თვალსაზრისით, არა მარტო ცენტრალურ, არამედ ადგილობრივ სამთავრობო დონეზე. პროექტი ქუთაისში მცხოვრები მრავალშვილიანი ოჯახების მდგრადი ეკონომიკური გაძლიერება, საკუთარი ბიზნესის განვითარების გზით, რომელიც დაფინანსებულია ქუთაისის მერიის მიერ და ხორციელდება მეწარმე ქალთა ფონდის თანადაფინანსებით, არის დახმარების ერთ-ერთი ფორმა, რაც აპრობირებული იყო 2019 წელს და მიღებული შედეგებიდან გამომდინარე 2020 წელსაც განხორციელდა. პროექტის მთავარ ბენეფიციარებად მოიაზრებოდა მრავალშვილიანი ოჯახები და იმ დროის მონაცემებით ქალაქ ქუთაისში ბაზაში იყო რეგისტრირებული და მცხოვრები 560 ოჯახი, რომელთა ინფორმირებულობა აღნიშნული პროექტის შესახებ მოხდა სატელეფონო კომუნიკაციის საშუალებით და ასევე სოციალური მედიისა და სხვადასხვა ქსელების გამოყენებით. ორგანიზაცია მეწარმე ქალთა ფონდიდან გიკავშირდებით. ჩვენი ორგანიზაცია ქალაქ ქუთაისის მერიის თანადაფინანსებით ახორციელებს პროექტს. ქუთაისში მცხოვრები მრავალშვილიანი ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერების თვალსაზრისით. თუ გაქვთ რაიმე არსებული ბიზნესი, ამ ბიზნესი იდეა, რომლის განხორციელებაც გსურთ, ამ შემთხვევაში გეძლევათ შესაძლებლობა მიიღოთ მონაწილეობა. შეავსებთ ანკეტას, რომელიც განხილული იქნება კომისიის მხრიდან და თუ კი მოწონებული იქნება თქვენი ბიზნეს იდეა, გადმოგეცემათ ის საჭირო ინვენტარი ან ხელსაწყო, რომელიც თქვენი ბიზნესის განვითარებას შეუწყობს ხელს. თუ კი დაინტერესდებით, შეგიძლიათ ჩაინიშნოთ ჩვენი საკონტაქტო ნომერი და დაგვიკავშირდეთ უფრო დეტალების დასადგენად. მეწარმე ქალთა ფონდმა აღნიშნული პროექტიდან გამომდინარე ჩაატარა სხვადასხვა აქტივობები, კონკრეტულად კი პირველი აქტივობა იყო დაინტერესებული პირების ანკეტირება. დაინტერესება გამოხატა 61 მრავალშვილიანი ოჯახის წარმომადგენელმა და კომისიის შედეგად შერჩეული იქნა 61 განაცხადიდან 30 ბიზნეს იდეის ავტორი, რომლებიც დატრენინგდნენ ბიზნეს გეგმის წერის მიმართულებით და ჰქონდათ შემდეგ შესაძლებლობა გაევლოთ კონსულტაციები და დახვეწილად წარმოედგინათ საბოლოო სრული სახით თავიანთი ბიზნეს გეგმები. ამ პროცესის შემდეგ უკვე პროექტით დაგეგმილი იყო საველე მონიტორინგი, რადგანაც შეფასებული იყო ბიზნეს ადგილების რელევანტურობა, კონკრეტულად რამდენად მდგრადი იყო ბიზნესი და რამდენად შეეძლო, ვთქვათ, ბიზნეს იდეის ავტორს, რამდენად ჰქონდა უნარები და შესაძლებლობა განახორციელებინა აღნიშნული ბიზნესი. ამ მონაცემების საფუძველზე და სხვადასხვა მონაცემებზე დაყრდნობით და კრიტერიუმების მიხედვით უკვე ჰქონდა შესაძლებლობა, რომ კომისიას ემსჯელა, კომისიაში შედიოდა სხვადასხვა ორგანიზაციისგან მოწვეული წევრები, როგორც არასამთავრობო, ასევე საბანკო სექტორიდან ჩართული იყო TBC ბანკის წარმომადგენლობა, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი, რისთვისაც მინდა თითოეულ მათგანს გულწრფელი მადლობა უთხრა ამ მონაწილეობისა და ჩართულობისათვის და კომისიის მუშაობის შედეგად შეირჩა 23 პროექტიდან 14 ბიზნეს იდეა და მათ შეუძინეთ ის საჭირო ინვენტარი, რომელიც მათი ბიზნესების განვითარებას და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს.
აღნიშნული პროექტის შესახებ მომაწოდეს ინფორმაცია, გავიარე ბიზნეს ტრენინგი, რის შემდეგაც წარვადგინე ბიზნეს გეგმა, რომელიც მოწონებული იქნა, დავფინანსდი 2700 ლარით. პროექტი ჩემთვის სასარგებლო აღმოჩნდა, შევიძინე ის ინვენტარი, რომელიც საჭირო იყო ჩემი ბიზნესის ამ ეტაპზე განვითარებისთვის და წარმატებისთვის. ამ ეტაპზე გვაფერხებს პანდემიის პირობები, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ პანდემიის დამთავრების შემდეგ საგრძნობლად გაუმჯობესდება ბიზნესის შემოსავალი. ნიშნულოვანია, რომ მომავალ წელსაც გაგრძელდეს მრავალშვილიანი ოჯახების აღნიშნული პროექტით დაფინანსება. მრავალი წელია გვაქვს საოჯახო საქმიანობა, პატარა მცირე საწარმო ავეჯის, სადაც მზადდება სხვადასხვა ხარისხის ავეჯის შეკვეთებით. პერიოდულად ჭირდება, რა თქმა უნდა, დაზგადანადგარებს განახლება, რომლისთვისაც საჭირო თანხების მობილიზება არც თუ ისე ადვილია დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. შევიტყვეთ პროექტის შესახებ და გაგვიჩნდა სურვილი მიგვეღო მონაწილეობა. მივმართეთ ქალთა ფონდს, სადაც არაერთხელ დაფიქსირებულა მრავალშვილიანი მეწარმე ქალებისთვის მხარდაჭერა და გვერდში დგომა. გაგვიწიეს რეკომენდაციები და წარვადგინეთ ჩვენი ბიზნეს გეგმა. ძალიან დიდი ბედნიერება იყო ჩვენი ოჯახისთვის, როდესაც შევიტყვეთ, რომ ვართ ამ პროექტის გამარჯვებულები. დიდი მადლობა ობიექტურ ჟიურის. ამ პროგრამის ფარგლებში მივიღეთ დაფინანსება, რომლითაც მოვახდინეთ დაზგადანადგარების განახლება, რომელიც დაგვეხმარება შემდგომში, რომ უკეთესი პროდუქცია შეიქმნას ჩვენს საწარმოში, უფრო მაღალი ხარისხის და გავზარდოთ ასევე წარმოება ზოგადად. მსგავსი ტიპის პროექტები ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა არის თანამედროვე მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, იმიტომ რომ ყველა ცდილობს რაღაცნაირად წარმოების გაფართოებას, რომელიც საკმაოდ რთული პროცესია და ზოგადად დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პროექტის ყველა მონაწილეს მხარდაჭერისთვის, ობიექტურობისთვის, განსაკუთრებით ქალთა ფონდს. ქალაქ ქუთაისის მერიას, რა თქმა უნდა, და ყველა მონაწილეს და აქტიურ მხარდამჭერს და ძალიან კარგი იქნება თუ გაგრძელდება ეს პროექტები. გავიზარდე და მოღვაწეობ ქალაქ ქუთაისში, ცხოვრობ მშობლებთან ერთად, მეუღლესთან ერთად, ჰყავს 4 შვილი, ფაქტიურად 5, ჩემი დედამიშვილი ემიგრანტია და მისი შვილით ჩემს 4 შვილთან ერთად იზრდება. პროფესიით ვარ ინჟინერი, კონსტრუქტორი. მრავალ საპროექტო, სამშენებლო კომპანიებთან ერთად ურთიერთობით ვაშენებ და დიდი წვლილი მივგიზღვის მშენებლობის კუთხითაც არა მარტო ქალაქში. ბავშვობიდან ავტოსპორტის სიყვარული მამამ შემაყვარა, რომელიც მრავალზე საქართველოს ჩემპიონი და გამარჯვებული სხვადასხვა დისციპლინით. 20 წელზე მეტია ჩართული ვარ ავტოსპორტის სიყვარულში. ავტოსპორტის სიყვარულმა და ურთიერთობებმა ხელი შემიწყო ჩემი ახალი ბიზნესის წამოწყებაში, რომელსაც აქტიურად ხელმძღვანელობ 10 წელზე მეტია. ჩემმა ურთიერთობებმა გამოცდილებამ საშუალება მომცა მრავალი ერთეული, ათეული თუ უკვე ასეული ავტომობილიც ჩაგვებარებინა მომავალი მფლობელისთვის, რომელიც ერთგულად ემსახურება წლების განმავლობაში. ერთ-ერთი პროექტი არის ეს ავტომობილი, რომელიც ჩემს უკან იმყოფება. რამოდენიმე დღის უკან მოურჩით სამუშაოებს ვიზუალურ მხარეს, ტექნიკური კუთხე გამართული
ვიზუალური კუთხე შესანიშნავი და პროგრამული კუთხით უზრუნველყოფთ აი წეღან ნახსენებ ამ მოწყობილობით, რომელიც არის ოფიციალური ლაუნჩის ფირმის. საშუალებას გვაძლევს გამოვიკვლიოთ, დიაგნოსტირება ჩაუტაროთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პროექტმა დიდი სტიმული მოგცა. ჩემ ოჯახს, ჩემს ბიზნესს და არა მარტო ჩემ ოჯახს, მრავალშვილიანი ოჯახებისთვის აუცილებელი არის გვერდიდგომა, ხარდაჭერა, რომელიც განახორციელა მეწარმე ქართა ფონდმა და ქალაქ ქუთაისის მერიამ. ძალიან მნიშვნელოვანი არის და კიდევ მრავალი ასეთი პროექტის წამოწყებისთვის, განხორციელებისთვის და კიდევ მეტი მიზნებისთვის წარმატებებს გისურვებთ ყველას. ვამრავლოთ ერი და გვერდიდგომით მრავალი კეთილი საქმე მიიღწევა. მინდა მადლობა გადავხადო ამ ყველაფრისთვის. კიდევ მეწარმე ქალთა ფონდს და ქალაქ ქუთაისის მერიას. გარდა ამ მთავარი მიმართულების აღნიშნულ პროექტში გახლდათ სხვა აქტივობებიც დაგეგმილი, კონკრეტულად კი მოაზრებული იყო შიგნით ახალგაზრდული სკოლა, რომლის ფარგლებშიდაც დაგეგმილი იყო მრავალშვილიანი ოჯახების წარმომადგენლებისათვის მასტერ-კლასი, სამთვიანი სკოლა, თოჯინების, ნაციონალური თოჯინების შექმნა შეკერვის კუთხით, რომელსაც უძღვებოდა წინა წლის 2019 წლის გამარჯვებული და დაფინანსებული პროექტის წარმომადგენელი ტრუშელევების ოჯახი, საკმაოდ საინტერესო მიმართულება იყო, მოზარდებს ძალიან უხაროდათ აღნიშნულ კურსში მონაწილეობის მიღება, მათმა შეისწავლეს ის უნარები, რომლებიც შემოსავლების კუთხითაც შეუწყობთ ხელს. ჩვენ ხელსაქმე იქნის პოზიტიურ განწყობას გირჩევთ, მოვუბაძოთ ჩვენ. პანდემიამ შეგვიშალა ხელი თუ უფრო ფართოდ ფიქრობდით გამოფენა გაყიდვის დაგეგმას და უფრო მეტ ადამიანს ექნებოდა შესაძლებლობა რომ ჩართულიყო ამ პროექტში. სამწუხაროდ პანდემიამ ამის შესაძლებლობა არ მოგცა და დისტანციურად ონლაინ რეჟიმში მოგვიწია აღნიშნული კურსის მართვა. აგრეთვე მოზარდებს ჰქონდათ შესაძლებლობა ტრენინგი გაევლოთ სამოქალაქო აქტივიზმის მიმართულებით, მათმა შეისწავლეს თუ როგორი უნდა იყოს აქტიური მოქალაქე, როგორ უნდა მიიღონ საჭირო ინიციატივებში მონაწილეობა, აგრეთვე გაიარეს კოვიდის კუთხით ინფორმაცია მიიღეს, თუ როგორ უნდა მართონ კოვიდ სიტუაციაში თავი, ბინაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს დაკავშირება თქვათ ექიმთან, რამდენად მნიშვნელოვანი არის სხვა ადამიანის დაცვა, იზოლირების პროცესი და აგრეთვე მათ ჰქონდათ შესაძლებლობა გაევლოთ ფსიქოლოგის კურსი. უკვე თავიანთი მდგომარეობიდან გამომდინარე, ფიქრობთ, რომ ეს აღნიშნული სამი კომპონენტი ხელს უწყობდა მოზარდების ინტერესებს და შესაბამისი იყო ვითარებიდან გამომდინარე. აგრეთვე მინდა გავამახვილო ყურადღება და ვთქვა, რომ აღნიშნული პროექტის ფარგლებში დაფინანსებული 14 პროექტი უკვე საბოლოო მონიტორინგის შედეგად წარმატებით ფუნქციონირებს, მიუხედავად ქვეყანაში შექმნილი მძიმე სიტუაციიდან გამომდინარე, როგორც უკვე მოგეხსენებათ, არსებობს რეგულაციები, თუმცა არც ერთი ბიზნესი იდეა არ ჩავარდნილა, ყველა ბიზნესი 14-ვე ბიზნესი არის სიცოცხლის უნარიანი და მდგრადი, მიუხედავად იმისა, რომ
შეიძლება დიდ შემოსავლებზე ვერ გავიდნენ ისინი, მაინც ყველა პროექტი მუშაობს წარმატებით და თითოეულ ბენეფიციარს აქვს მაღალი პასუხისმგებლობა, რომ ეს ბიზნესები იყოს სიცოცხლის უნარიანი და ამ ბიზნესებმა მათი ოჯახების კეთილდღეობისთვის უნდა იმუშაოს. ქალთა ფონდი ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, რადგან მათთვის ქმნის მდგრად გარემოს, მდგრად სოციალურ, ეკონომიკურ და ფინანსურ გარემოს. ვფიქრობ, რომ ეს პროექტი, რა თქმა უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ იმისათვის, რომ დავინახოთ მეტად გრძელვადიანი შედეგები, აუცილებელია, რომ ის გაგრძელდეს სისტემატიურად გარკვეული პერიოდის კიდევ განმავლობაში და მაშინ ჩვენ დავინახავთ უფრო დიდ ეფექტს, უფრო დიდ გავლენას, რომელსაც ეს პროექტი აუცილებლად მოახდენს და უკვე ახდენს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამის ნიშნები უკვე ჩანს და ვფიქრობ, რომ თვითონ ორგანიზაცია მეწარმე ქალთა ფონდი ძალიან კარგად ართმევს თავს აი ამ დაკისრებულ პასუხისმგებლობას, კარგად კომუნიკაციულობს ამ ოჯახებთან, ახორციელებს მათთან უფრო გრძელვადიან მუშაობას, რაც აისახება კიდევაც პროექტის მდგრადობაზე. მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და მრავალშვილიან ოჯახებს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, ჯანმრთელობა და წინსვლა უსურვო. აგრეთვე მინდა დიდი მადლობა უთხრა ქალაქ ქუთაისის მერიას და ქალაქ ქუთაისის მერიის პირველადი სტრუქტურული ერთეულის სოციალურ საკითხთა სამსახურის წარმომადგენლებს ურთიერთთანამშრომლობისთვის. მინდა უსურვო მათ წარმატებები და ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელება ქალაქ ქუთაისის საკეთილდღეოდ. წარმატებებს გისურვებთ.